მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, ჩვენს ერთგულ სპონსორთან, სადაც დეპოზიტი გვაქვს 2500 დოლარი, როგორც ხედავთ. დალაქთ ეს ვიდეო არ გამიწეთ აღწერაში გინდ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერთება 7% ზემოდან. აქ არ არის ჩასარიცხი მეთოდები, შეგიძლიათ ყველაფერს გაეცნოთ, ყველანაირია, რაც კი არსებობს. კი ბატონო. კაი. ნუ Skin Club-ზე ვართ, როგორც ხედავთ, შეგვიძლია უკვე დავიწყოთ. ბიჭო, აი ეს unavailable რამდენ ან unavailable. ხო, მოკლედ რაც წერია, რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს და რატო არ არის, ძალიან მაინტერესებს ამდენი ხანი. ესე რო არის, არ მომწონს. ტაკ, მოდი დავიწყოთ Lady Luck-ით. აი რამდენი Lady Luck-ით დამიწყე როდის? მე მგონი არ დამიწყია. დავაი, დააგდე რამე Lady. Give me tonight. იქიდან აქეთ მაინც ეს თემუს იმას რომ მიგდებს M4-ს 54 დოლარი როგორც აი ძალიან ვიკრინჯები. კაი, მოდი ორი ცალი ეს. მე სულ დამავიწყდა რომ ამდენი ფული გვაქვს. წავედით. მაგრამ არა, ბოლოს დავიტოვო, არა, ბოლოს რა დავიტოვო. ბეთლი მინდოდა გამეკეთებინა. წამო ბეთლი. შევბეთლავ რა. ეხა რას ვიზავ, იცი? რაც არ გამეკეთებია, მე მგონი არასდროს. ჩავდებ მარტო 6 ან 5 кейს, ოღონდ ორ-ორს. მე მგონი კაი გადაწყვეტილებაა. არა, მოდი 170 იყოს, კაი 200-მდე იყოს. იყოს, 60-დან. ორი lady luck ჩავდოთ, მოიცა არა, ჯერ ცოტა იაფენები ჩავდოთ და მერე ის. აი ორი major-ი ჩავდოთ. ესენი არ ვიცით, ეს кейსები არ გვიყვარს. ექსკლუზივი ჩავდოთ ორი. აქეთ აღარ არის. სკელეტონი ჩავდოთ ორი. დოპლერ ფაითი ჩავდოთ ორი. მელშტორმი ჩავდოთ ორი. ლეიდი ლაქი ორი. რამდენზე? 1100 დოლარი. ეს რო წავაგო ეხლა ხალხო. ტაკ, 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 ესენი არ ორი ბათერფლაი ჩავდოთ. ეგ უკვე 7 გამოგვივიდა. ერთსაც დავამატებ და სულ რამე თუ მომეწონება ისეთი. და ფლიპი ჩავდოთ ორი ცალი. ეგა 1700 დოლარის გამოვიდა. ნუ რა თქმა უნდა, ფრივეითი ბოტებთან ექსკლუზივი დროპებიც გვინდა, crazy mode არ გვინდა და წავიდა. აი ესეთი ბეთლი უნდა გააკეთოთ პატარებო. რაღა პატარა რამდენი დოლარია? ნუ წინ ვართ. ჯერჯერობით საკაიფოდ. დანა დაგვიგდე რა. ცოტა ისეთ დანა დაგვიგდე რომ დავმშვიდდე. დოპლერ, დანა. ეს რო ძვირი ეს კი ბატონო. მელშტორმ, შენ უნდა გაისროლო ეხა, მიდი. ეს რო ძვირი 24 დოლარიანი ბეთელს გარეთი ყოფილა. აი დანა დავოგდო. ნუ წინ ვართ მაინც, იმიტომ რომ ის დანა ბევრად ძვირი ღირდა და სხვა რაღაც სკინებიც ბევრად ძვირი ღირდა, წინ ჯერჯერობით ვართ. დანა დაგვიგდე ერთი თო. აუ მეთქი ექსკლუზივი დააგდო და GG იმან. ეხა რამე არ გაგიჟდე, გეხვეწები რაღაც სასწაული არ. ოპა! 400 დოლარი, მშვენიერია. 1500 დოლარი რაღაც არ და. მოვიგეთ. პროსტა რამდენზეა? 1700 დოლარს ავცდით? კი. 2100 დოლარი წამოვიღე. 2100 დოლარი წამოვიღე და მშვენიერია. იდეალურია. ძალიან კაია. წამო ეხლა გავაგრძელოთ кейსები. 566, რამდენი დოლარი 1700, 400 დოლარით, ნუ ცოტაა, მაგრამ ნუ სულ არაფერს ხო ჯობია. ერთი ეს გავხსნათ, მოდი. უფასო. 90 ლეველის. დაგვიგდე რა ეს 2200-იანი დანა. არ დაგვიგდო. კარგი. რა გავხსნა ეხლა მე? მოდი გავხსნი ჯუჯუსუს, აი ამას ორ ცალს. ახალ წელს გავსწავლეთ. არაფერი ვაფშე. კაი, ჯურჯუსულს მოვაყოლოთ რომელიმე აქედან, მოდი ეს იყოს და სამი იყოს. ეს hot rod-ი, რავი, ეს მშვენიერი რაღაცეები დეს, რამე დაგვიყიდე. გაგივარდეს ერთი. ოპ! იდეალური, იდეალური. Hot rod. Hot rod-ი გთხოვ, hot rod. ესეც კაია, მაგრამ რა ღირს ეს 2200 დოლარი. Hot rod-ი 2200 იქნებოდა. აუ, აუ, რაღაცა ძალიან კარგად მიდიხარ ზერონო. აუ, მოდი ბარემ ესეც. ხუთი ცალი. აქ რა გვაქვს? აქ გვაქვს Crimson Wave. სლოთერი, აგერ ამის რა ქვია. არა. არაფერი. ნიჩივო, 300 დოლარი გვაქვს. 300 დოლარად მე ხა ესეთ რაღაცას ვიზომ. მაინც კარგად წინ ვართ ჩვენ ახლა წასულები, ხო და აი ამას გავხსნი ერთ ცალს. ეს ხელს მევასებ, რაღაცას მგონია რომ დაამატებს ერთხელ რა. აი ამას, ან ამას, ან ამას, ან ამას. ექსკლუზივი და GG-ია. ექსკლუზივი და GG-ია. ის რა ღირს მინიმალ ვეარი. 33 დოლარი. კაი, მოდი 80 დოლარიანი ვნახოთ იმენა რამე. 80 მეიჟორი. აი იყოს მეიჟორიც მომენტ. არ მეიჟორი არ მინდა. მე უბრალოდ ორს გამხსნი 20 დოლარიანს გავუყიდი რამეს. 20 დოლარიანი გვინდა რამე, აი ეს გავუყიდოთ და მეიჟორი კი არა, მელშტრომი გავხსნათ, დავაი. ვაიმე. კინაღამ მელშტრომის ექსკლუზივში ამოვყავით თავი. კინაღამ, ოღონდ კინაღამ რო არ ითვლება, კი იცი. წავიდეთ აპგრეიდებში. აპგრეიდებში წავედით. რამდენი დოლარია? 130. 200-ზე ავიდეთ, მოდი. 200 დოლარი გავუშვათ, მოდი 500 დოლარში, პირველ ჯერზე და ჩავდოთ, აი ეს დანა ლამაზია საკმაოდ. მარცხენა მხარე დავიჭიროთ, აი ესე და წავიდა. არა. პირველზე არ გაგვამართლა, მარჯვნივ დააგდო. კარგი. პირველი არ გაგვამართლა. ნუ, საკაიფოდ ავედით სხვათა შორის, ერთი კაი რამე, აი ერთი ის მინდა რა, ერთი კარგი 500 დოლარიანი ეს რო გავადავო ეხა, არა გავადავება არ გვინდა. რამდენზე გადავიყვანო? 1200. ეს რო ეხა მე დავაპგრეიდო, დღევანდელი დღე იდეალურად მორჩებოდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ 2000 დოლარის პლუსში ვიქნებოდი და მეტიც. არა, მეტიც არა, მაგრამ ნუ 2000 დოლარიც იდეალურია. კაი, 500 დოლარი 1200-ში რა ჩავდო ეხა მე აქ? ფლიპი გვაქვს რამე? აი ეს იყოს. აუ, ველვორნი არ მინდა. მინიმალ ვეარი ფეიდი აგერ. მიდი რა. სულ მარცხნე ვაგდებ, ვიღაც დააგდე ბარე მარცხნე. ძალიან ძლიერი ზერონო. ავედით ისე 20000-ზე არა, ცოტა გვაკლია. კაი. ერთი აპგრეიდიც მოდი. ეს, ეს რამდენია? აი ესე 576, ისევ 1200 იყოს. ჩვენ დავაგდეთ ფეიდი, ფეიდს რომელი, აი ამ აი ამას რომელი დანა მოუხდებოდა ეხა აქ თქვენი აზრით, აქეთა გვერდზეც იქნება რამე იქნებ. ეს. ნუ ეს marble fade-ია, მაგრამ marble fade-ი აი ესე ვარდება ზოგადად. აი აქედან იწყება marble fade-ის დასაგდები. ეს უნდა გადაწვა ეხა. ეს ექნა რა. ავედით 20000-ზე, ძალიან ჩვეულებრივად. ეგ არა, მე დღეს მეტი აღარ გავიფუჭებ ხასიათს, ეს ორი მშვენივრად დავაგდეთ, ესეც და ესეც შეგვიძლია დავისვენოთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დემოზე დაგერცხება 7% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით, თქვენთან იყო ზერონო სქინ კლაბზე. კარგად.